დღეს გადავიღებთ ბიჭებთან ერთად ვიდეოს, მიესალმებით ბიჭებო. ეს არის შავი როაც არის აკო, ქართული მაიკა როაც არის, რა ქვია, აკუნა და ეს სემის ტანსაცმელი ნიკოლოზი. მოკლედ ერთ ჩელენჯს გავაკეთებთ, რა ქვია. სახლელი თუ სახე? აუ, გაი არა უშავს. ერთ ჩელენჯს ნუ ეს რა არის? მოკლედ ჩელენჯს ვაკეთებთ რა, პოლიციელები ვერსუს კრიმინალები. მოკლედ აკო და მიკო არის კრიმინალი და რა ქვია, მე და ნიკოლოზი პოლიციელები. ნიკოლოზ გადადი პოლიციელებში. და მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოეწერეთ არხი და ბევრ რა ქვია. ისა ვაკო სად ხარ? აა ვაკო, ჩვენ უკვე გავიქცევით. აი. ვაკო მე პოლიციის იმაში ვარ. პოლიციელი ხარ? კი, პოლიციის იმაში ვარ. კაი, მოიცა მოვალ. ეხლა სტადიონზე ვარ. ერთ წუთს მოვალ. აი, ჩვენ გეტყვით ხოლმე. პოლიციელი ხარ? რა ქვია? აი, წამოყევი, წამოყევი. ადი ჩემი ლოს ბრო. წამ წამ წამ. წამ წამ წამოყევი. რა ვქნათ ეხლა? იარაღებს ავიღებ უცებ რა, კაი კალაშნიკოვს და იმებს და დავიჭიროთ. მეც მინდა. შენ ფული უნდა დახა. ფული უნდა იყიდო ბრატ, მაგრამ ფული არ გაქვს. დაიცა ფული მაქვს. 500 ტრილიონი. აუ აბა კი, კი, წამო, წამო, ჩქარა. ჩქარა, წამოდი ბიჭო, ჩქარა. უნდა დავიჭიროთ. კი, წამ წამ წამ. მაგარი. წამო, წამო, წამო. სად ხარ? ჩვენ ბიჭო, ჩვენ გეტყვით ხოლმე სად ხარ? კაი. ეხლა ჩვენ მანქანას ვატუნინგებთ და მივიდივართ. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ისე თქვენც თქვით, ე? მარტო მე უნდა. წამო, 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 წამო. დაჯექ ჩემ მანქანაში, დავატუნინგებ უცებ დატუნინგებულს. აუ, ეს მანქანა არა. აკო მაინც. ეს ჩემი დოჯი სად არის? ჩვენ მუზეუმში მივდივართ, დინოზავრული ვახატე, ხო? ჩემი დოჯი. ბიჭო, მადლობა რომ გვეუბნები, იმენ მოვალთ ეხლა. ბიჭო, დოჯი აღარაა თამაში, ბრატ. რა ლურჯი? ბიჭებო. მე და აკა კი. არი ბიჭო, შენი დრაგონი იმენა ისა ფანჯრიდან რო ყეფავენ, ნახე. ბიჭო. ამიკო. ამიკო, პატარული ბიჭო. აუ ძმა. ამიკო. დოჯი აღარ არსებობს. ჯაილბრეიქში დოჯი აღარ არსებობს, ბრატ. აუ. აუ, ჩემი დოჯი, ბრატ. მე და აკა. აი, დოჯი, დოჯი. აი ეგ ყოფილა, ბრატ. მოდი. წამო, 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 მალე, მალე, მალე. მაგარი მანქანა მყავს, ხო? მე ციხეში ვარ, ე. ბიჭო, მანქანები შეგიძლია აჩუქო? არა. შეგიძლია. როგორ არა, ნუ მიდი, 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 წადი, წადი. დაიცა. მანქანა უნდა დავატუნინგო, დაიცა. ვინც არ იცით როდსტერი მყავს? აა, უყურე რა მანქანა მყავს. ეს ვინაა? ვაკო, არ მგონია შენი მაგარი მანქანით ჩემ მაგარ მანქანას დაეწვი. აუ, მუსიკები მინდა ჩავთო. რობუქსები ყავს. ბიჭო, ე, სად ხართ? არ ღირს ბიჭო. იმას კლასიკალ მე ციხიდან გამოვდივარ. 8 9 7-ს აუ დაიკიდე. ვაკო, არ დავიჭიროთ რა, არ შეიძლება. აუ დამეხა. ყობრი არ შეიძლება. დავიჭიროთ. მოდი აქ. მე სნაიპერი გავა. დავიჭიროთ, ძმა, კი არ უნდა მომკლა. აბა რა. ამონახე. ვაკო სად ხარ? ამიკოსთან. მიდი, მიდი, მიდი. ნუ შენი მე დავიჭირე. ვაკო, დამელოდე, ვაკო. და ვერ დამიჭირე. სახურავზე მეჯდა. ბიჭო, სახურავზე ვაკილიკებდები და ვერა, ბრატ. ვაკო დამელოდე. იმიტომ რომ ყველა გაჩუმ, ყველა მომისმინეთ ორ წამს. რა? ვაკო, ეხლა გეუბნები, რაღაცას დაგიტრეინებ რა. რას? გაგიდებ. კაროჩე, მე და ამიკოს მოგვეცი ქიქარდი და მე და ამიკო ყოველ ორ წუთში გეტყვით სად ვართ, გინდა? უფ! აი არ გვინდა აკო ქიქარდი, მოკლავთ და დაგვიდგეთ, ხო იცი? ისედაც უნდა გვითხრა და რაღაც ვაკო, ეს თეთრი მანქანა. დამელოდე. ვაკო დამელოდე. აა ვაკო, არ ვარ. ვა! ვა! ხარ? ოპა, ერთი? მეტი! ნიკოლოზ, მეტი! შენ ჯერა. მოვდივარ, ნიკოლოზ, მოვდივარ. იარაღებთან ხარ ხო ამიკო ხედავ. ორივე გავიგდე? ვაიმე, აუ. მოვკალი, ორივე მოვკალი. სად ხარ ბიჭო? დაჯე აკო მალე. აუ დაიცა მანქანას. გაადგენ კიდე ხარ ძმა. ვაკო სად ხარ? აკო მალე დაჯე, დაჯე და. ბიჭო, თქვენ რა იარაღები გაქვთ, ბრატ, ეგეთი იარაღი არ მაქვს მე. მე შენ ჩაიღე ძმა, კალაში ხო მე. უნცხო პლანეტელის იარაღი იყო რა კალაში ბიჭო. აა ეგ, ფული ბიჭო, აბა რო დამიჭერ ძმა, ბევრი ფული გექნება და არ მაქონა, ვიყიდე შენ. მე იმედია დაგვიჭერენ. და იარაღები, ბიჭო, იარაღი არ მაქვს. ნიკოლოზ, სად ხარ ნიკოლოზ? აი რაღაც ბანკი თუ ბიჭო, ჩემი დრე დაობა. მოგაკითხავ ერთ წუთს. სად ხარ? ნახე, ანუ რაღაც ზღვა არის და პატარა ანუ ადგილია რა. პატარა ციხე. მწვანე, ანუ მწვანე რაღაცაა და სახლს გავს. ანუ იცი სად ვარ დაიცა? ბიჭები, თქვენ სად ხართ? ჩვენ ძმა იარაღები ავაღები აკოს და ეხლა ძაღლები ვართ. დარჩით მან, დარჩით. ვაკო ძმა, თქვენ სულ გეტყვის რა იმას სად ვართ. დარჩებით ძმა, მაინც რა უნდა ვიყო. აუ დავამტვრიე მანქანა. არ ხართ ბრატ. არ ხართ იარაღების მაღაზიაში. იარაღების მაღაზიაში არ ვარ. არ აბა მოვიდა. და რა ვაკო სად ხარ? მე ვარ ეს ვაკო. ბომბებს ვუყრი. მერე ბომბებს რო უყრი მე რა ვიცი სად ხარ, როგორ არა ჩემი მე დავტყდი. აი ხედავ. მაინც დაჯექ, როგორ მხედავ? ვიცი სად ხარ, მოიცა მიჩვენებს ლურჯად. აკო 20 კა დამიგდე მალე, 20 კა დამიგდე მალე აკო. 20 კა დამიგდე მალე. არა, ბიჭო, არ მაქვს. მეგობრებო, დალაქეთ ვიდეო გამოიწერეთ არ ხარ. ესა ხარ თვითმფრინავით რომ მოვედი, ეგა ხარ? რა? 27000 გაქვს. სად ხარ ზუსტად მითხარი, სად ხარ? ბიჭო, ვიღაც ვამპირი კილერი მოვიდა ჩემ მანქანაში. მიდი და გაგროვებიებ. მიდი წამოვა. რა ვამპირი მანქანაში? ნიკოლოზი დავკარგი ბრატ. ბიჭო, აი ანუ ჯემი რო არის ხო იცი? აი ჯემია და დამეწიოს აკაკი, დამეწიოს აბა. ესა ხარ? გაჩე. ბიჭო, ეს ვიღაცა მესვრის და მაჩერებინებს იმათ. გაჩერდე, მაგაჩერდე. გაჩე. ამიკო ბაზუკა მაქვს, აი რა ჩამოვხდით. აი ხედავ. სადა? მოიცადე მოხდა. შენ ზემოთ თვითმფრინავი არ არის? ეცა ბიჭო, პატრული. სად ძმა? ანუ არა, ვერ ვხედავ. პატრული, ბიჭო, წინ არის პატრული, უკან დააგადო. მაცა ვიცი რასაც ვაკეთებ რა. სად ხარ ვაკო? მე რავი, მეც გეცებ. ერთ ადგილას დგახარ? და წითელი მანქანა. ეხლა ისა ვიუ ვიუ ჩავდე მანქანაში როგორ ხარ ძმა, მანქანაში მიდი. ერთ წუთი იყავი, მანდ იყავი, ხედავ, აი გაჩერდი. და ისა დრიფტ გავაკეთე. ამიკო, ისა ვულკანის თავზე დავდგეთ და დაველოდეთ ერთი ვაკო, როდის მოვა ძმა. აი ესა ხარ? ჩვენ მოგვკლავთ უცხოპლანეტელის ის გაქვს. თან თან ბიჭო ვიძახო. აი მე ვარ ეს. სად ხარ ვაკო? სად წახვედი ბრატ? გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი. აკო გაიტანე, მიდი, გაიტანე, მოვალ. აკო, გაჩერდი ნიკოლოზ. ჩემი მანქანა რაღაც აკეთებს. ყვითელ მანქანაში ზიხარ, ხო? წითელია და წითელია რა. სადა? ბიჭო, მე არ ვიპოვნე. პოლიცია აქ მაღლა. ბიჭო, ვაკო, ვაკო, მამის მე შენ ხო გყავს მეგობრებში დამატებული? ხო. ხო გიქნებენ ლურჯად ხო გიქნებენ ყველას მე მეგობრები იმას. ხო? გარეთ რგვალეთ. მაგრამ შენ მეგობარს გიჩვენებს ცისფრად. აა, აი დავინახე ეხლა. ოპა, მოკო დაგინახე. აი კარგი, დავადგე. ბრო, ბაზარი არა და ყველას კარგად მოვიღებ. ჩემთან არ გიმიჩვენებს, სად ხარ ვაკო? აი ესა ვარ. შენს ზემოთა ვარ. აი დაჯე, მოდი, დაჯე, დაჯე. ვაიმე მოვიდნენ ესენი. და მოვიდნენ ესენი, დააყარე ამისი. წაღრი მოკვდი შენი, მოკვდი. მოკლავთ ბიჭო, მოკლავთ. დამომკლა მიჭედაო. არ იფლეა. ბრა, თქვენ ძაღლები ყავთ. აუ ძმა, რიმე მოკვდი. აი, ძმა, ვაკო რა იყო თამაში არის ძმა. ბრა, ჩემ ეკრანს ხედავთ? ჩემ ეკრანზე რა ყველა ძლიერია, მაგრამ კაი, ბიჭო, ჩემ ეკრანს შეხედეთ. გინდა ძაღლების გარეშე ვიყოთ? დავაი. ჩემ ეკრანს შეხედე. მე ვხედავ, მე შევხედე. მოვდივარ შენსკენ, ე? ნიკოლოზ, მოვდივარ შენსკენ. თორე იმენა ეს აქვს მიზეზი ძმა. აა გავიბაგე რესპავნი უნდა გავაკეთო. მეგობრებო, დაალაქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ხედავ, ეგ ხედავ. მოდი დაჯე, მოდი დაჯე. სად წახვედი? არა ძმა, ვერ ვიუქმებ. ვერ ვიუქმებ. აუ, ტიპი სხვაგან გაჩნდა. აი, ბაბაიო, ბიჭო, ორი ტყვია მომდის ბაზუკაზე ძმა. ბიჭო, სად ხარ? აკაკი, ო მე დავიმალოთ რა. მე ახლა ვარ რა ქვია ამას? მოვიდნენ ძმა, მაინც ვერაფერს ვერ გვიზავენ. ვით? ბიჭო, თქვენ რაღაც კაი რაღაცეები გაქვთ და იმიტომ. კაი ძმა, მე თქვენ უნდა ვიყოთ ძმა. ხედავ ნიკოლოზ. ე გაჩერე, გაჩერე. პისტოლეტით ძმა რა გაგყეფავ. აი დაგინახე, დაგინახე ნიკოლოზ. აუ ვიღაცა მესვრის. ვაიმე. მომხსნი. დაატყდი. წუმ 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 ხედავ არა. მოვკვდი ბრატ, ვიღაც ბიჭო ვიღაცებმა დაგვუშვეს ბრატ, ვიღაცა რობოტებმა. აუ ესა ხალხო მოვალე ახლა. მე არა ვიყო და ვცდილობ ხოლმე რომ. ე რა ვახარ ე ნიკოლოზ? მოვალ ახლავე. დაგინახე, აი აქ ხარ. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ე რა ტელეფონია? ლიკა, იცი რა და აი ამიკო შენ ამიკო შენ თუ გიპოვნი 1000 რა ქვია 1250 მაძლევს. მოდი. გამომყევი. აქ ამოდი, აქ კიბეზე. აა ვერ მოგისწარი ძმა. კიბეზე ამოდი, ნიკოლოზ. ბიჭო, ვიღაცამ გამაშეშა. აუ წამო. სნაიპერით გამარტყა და გამაშეშა. რა სნაიპერით დაგარტყა? ბიჭო, გამაშეშა ვიღაცამ. მოდი ძმა, ჩვენ ვიყოთ პოლიციელები და ესენი იყვნენ პრიზონერები, გინდა? ხო. კაი, მოდი. მოდი ბიჭო. ვიღაცა მაშეშებს. ე პრიზონერში გადმოდი, ე. პირობით. რა რომელი პირობით? მოუქნებით გავხართ. ბიჭო, ვიღაცამ გამაშეშა. ბიჭო, გადი და შემოდი და პრიზონერებში გადმოდი, კრიმინალებში. სად ხარ ვაკო? მე და ამიკო ვიქნებ, ბიჭო. მოკლედ თეთრი მანქანა და 600 აი? იღებს. გაშორდება, რატომ რამე გაჩერე მანქანა? წამო, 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 ნიკოლოზ, ნიკოლოზ, წამო, წამო. მიდივარ. მიდი, მიდი. წამო, წამო, წამო. მოიკავი? ჰა? ეს მახსოვს, სად უნდა წავიდეთ? აქ, აქ, წამო, წამო, წამო. რა თქვი? ეს მახსოვს, ბიჭო, ჩვენ რო ვთამაშობდით. მინუთ, ყველანი გადმოდით პრიზონერებში. ყველანი პრიზონერებში ვართ. და გავრბივართ. ბიჭო, პრიზონერში ვარ, ბრატ. რავა ხართ? მიწის ქვეშ რატო ხარ? რავი. მე მიჭიდავს, ბრატ. და თავიდან დაგვაწყობილებ, კაი ჯერ? დამილოდე ვაკო. მე სად ვარ, ბრატ, მოვკვდი. მე მოვკვდი, ჩემც მოვკვდი, ე. გიო, გაჩუმდი, გიო, ვიდეოს ვიღებ. იმიტომ რომ სპეციალურად გავაკეთებ. ეხლა მოდი ჩემთან ვაკო. გიო რო უთხარი ბიჭო, ვერაფერ გაიგო ვიდეო საერთოდ არ იცის რა. ბიჭო, იქ მოდი რა ქვია. საჭმელებში ის იმას. ბიჭო, ფეხბურთის მოედანზე მოდით, ფეხბურთის მოედანზე ყველა მოდით. თეთრად ხედავ. ხო, თეთრად. გიწერს მე თეთრად. ბიჭო, ყველა მოდით ფეხბურთის მოედანზე, ყველა მოდით, ბრატ. მე მანდ ვარ ძმა. ამიკო, 20000 რო დაგიდგე, ხო იცი? ამიკო 20000 რო დაგიდგე, ხო იცი? ხო. აკო დაჭექი, აკო დაჭექი, ვაკო. დაარტყი ამის. აუ, ციხიდან არ გავრგულვართ, ციხიდან არ გავრგულვართ, ეხლა გაჩერდით ორ ტანკს. აი ნიკოლოზი აქ არის. თუ სად ხარ? აი აქა ვართ. ე მე ჩვენ მევჯდებით, ბრატ. ჩვენ ისა მონახედი არ გვაქვს. ჩვენ მევჯდებით, ე. ოპა! ეხლა მე და შენ ძმა გავფრინდეთ ციხიდან. ვაკო. ა. ოპა, ნიკოლოზ, ნახე რა მაგათ. ოპა, ერთი, იდი. მათე ჩემი გმირი ხარ. მე გასვლა მინდა თამაში. ფუ შენი. გადაგავედი რა ამ თამაშიდან. ვიდეო ხო არ დავასრულოთ ბიჭები? 20-ზე მეტი რაღაც გავიდა. თამაშობ და მერე ყველანი მეთადროთ, მაგარ არ მოიხადებით, მერე დავიწყოთ თამაში რა. ვიდეო დავასრულოთ ვიდეო. ხო, დავასრულოთ? დავასრულოთ. კი. მოკლედ მეგობრებო, დღესთვის სულ ეს იყო. აბა ჰე, აბა ჰო და მომავალში შეგხვდებით. კარგად. დალაიქეთ ხოლმე რა. დალაიქეთ ვიდეო. კარგად..